çamovedit avtobusinda movdivar iseti dağlili var o ragatsa otko ro çamovedit çin çwens çin mankana iqo gaçerebuli da biç eçidebodnen kuçaşi eçidebodnen da me ver viçan es biç da biç da man mitxra nu zarmatko eso tolorayas biç yariso xoda es biç ekhotseba gamishvito gekhotsebito rato miketebo biço amaso rato miketebo meo sheno kurnalobo me is uqe qolaperi davamtavreo araferis iseti maknisi მის პორნალობა და დამანები თავიო დამანები თავიო ჩაჯიქი და მანქანაში და ვერაფრით ვერ ჩააჯინეს ეს ბიჭი მანქანაში მე და ნუგზარიმ გამოვიარეთ გამოვიარეთ ეს ბიჭი ეხეთება ბიჭო გამიშიო დედა ჩემის მოგვარი ხარო შენო რა სახელი დამამის ქართვანია მე მგონი სახელი დამამის და იმ ბიჭესო და ეს ეძა ეძა ხეს ახლა ეს ბიჭი ეუბნება გამიშვიდოთ ვერაფრით ვერ ჩააჯეს და ნუგზარი გამობრუნდა საწყალი და გაუშვიდო ამასო ხელიო გეხვეწებათო ბავშვიო არ გეწოდებათო როგორ გეხვეწებათო რო ურტყამთო ხო და შენო იმ მეცერო ხო შენო წადიო ახლა აქედანო თავი ხარ მოგძულებიაო წადიო აქედანო ხო და არ წამოვიდა ხელი კრა იმ მეცერმა მაშინ ამ კაცის ნუგზარი შვილი მოდიოდა იქიდან ის დაინახა რომ მამამის რო არ თყამდნენ მივიდა და რაშობიო ბიჭო ესო ჩემი мама არისო რაშობიო ხო და ნუკრი მივიდა და დაარტყა რო დაარტყა ნუკრი მაშინ ამან ამოიღო ლიბორველიო და ამ ნუკრის მოკლა უნდა და მაგას შვილის მოკლა და ეს мама გადაეფარა და ამას მოხდა ხო და მეორედ კიდე ისროლა იმ ბიჭმა მეორედ მაგრამ გაუცურდა არა მეორე გაუცურდა მეორედაც გამოკრა ჩახვა გაუცურდა აი ეს ნახე და ის რომ მე და მიეგდო საწყალი იმაზე ღობეზე ხო და დააფერეს ჩასა მე კილი კივრი ვარ ის ან მას გამოუძახეთ ან თქვენ რომ მიდიხარ წაიყვანეთ ეს მეთქი გამოგვრდებათ დაახეთ უკანა კარი და შეაგდეთო ესო გავიგეთ ხმაური რო ვიღაცა ბიჭი ეუბნებოდა პოლიციელს რომ გოგა რას მიშვები რატომ კლავო რატომ მიტყაო და რომ გავცვივდით ამ ხმაზე ხედავთ რომ ორი პოლიციელი უტყავს ერთ ვიღაცა ბიჭს ხო და ნუ ეხოცებოდა რომ თავი დამანებეთ რა გინდათო ისა მაქო უსლოვნი მაქო და რა თმინდაო ეხა კიდეო ზოგადად პრობლემები ვან და мама ჩემს დაურეკეთ ან ჩემ ადვოკატსო ხო და ამ დროს გამოიარა საცდომ მეზობელმა რომელიც ჩაერია უბრალოდ გამოეკომა და ამ ახალგაზრდას რომ რას უშვებითო მხეცები ხო არ ხართ რატო უტყავთო ასეო რას ქვია შენ ჩაგვერიეო და ამკაც უბიძგეს რა მოკლედ ცოტა ისეთ ფორმებში ამის გამო მოვარდა ამ კაცის შვილი რას უშვებით мама ჩემს რას ქვიაო შენ რა გინდაო აქო და ამკაც ხელიც გაარტყა ერთ-ერთმა პოლიციელმა ხო და მაშინ იყო რომ ერთ-ერთმა იარაღი ამოიღო და დაიწყო აი უაზრო დეკავა ხელში უაზრო დეკავა და მე პიტაპირ გამოაცხადა რომ ეხლა მოკლავო რა პიტაპირ ეუბნება ამ კაცს და მე იყო რომ დაუმიზნა ეს კაც პიტაპირ ეცა და იყო რაღაცა ჩხუბი ამ ჩხუბის დროს იყო უკვე გასროლა ეს საცუდავი ჩაიკეცა და პიტაპირ ფაქტიურად ადგილზე გარდაიცვალა გაშავდა მუცლის არეში მაგრამ მე მუცლის არეში ესენი უცებ ჩაჯდნენ მანქანაში და მოწყდნენ ადგილიდან ჩვენ მე უკვე დავრეკე საპატრულოში არა გასროლამდე უკვე ვრეკავდი საპატრულოში და მე უკვე ზუსტად იმ მომენტში გავედი რა რო დავრეკე ზუსტად ის მომენტი იყო რომ უკვე ნასროლი იყო თქვია ესენი ეგრევე გავიდნენ და ჩვენ გავცვივდით გარეთ ქუჩაში გავცვივდით დაბრუნებასაც არაპირებდნენ, მაგრამ ვიღაცა გამლილმა უთხრა, რომ კაცი მოკალით და ეხა იმის წაყვანა მაინც აღარ გინდა თო სამამყოფოშიო. დაბრუნდნენ, გადმოვიდა ერთ-ერთი და ჩააგდეთ მანქანაშიო, ჩაასვენეს ეს საცოდავი, თავი შვილი ჩაუჭდა და წავიდნენ. აი, ვინც იარაღი გამოიყენა ეს პიროვნება იყო ნასვამი, შეიძლება არა მარტო ნასვამი. და ამბობენ რომ ეს არის შელია. დიახ. არა მარტო ნასვამი, სხვა რა იგულისხმება. ნარკოტიკული საშუალება. დიახ, არა. რა შეიძლება თქვა? ქცევა ქონდა არაადეკვატური აბსოლუტურად. ანუ შესაძლოა და ვარაუდია. ჩემ ვარაუდი არის კი. ბიჭო, რა შვებიო, რა უთქვია აი ვიღაცა იმ ზღოს და თორე მიმ ჩემ ძმისშვილსაც მოკლავდა. ოდა მე ეს იარაღი თურმე ჩაიდო თორე ძმისშვილსაც მომიკლავდა. მე მიდა ეს ამას სამართლიან რო გააშუგა ის რუსტავიორმა იმას იმ ქალს იმ მე გისანიო და ჩემ ძმა ყოფილა ასე რომ იმას იქ არ დავტოვე მე ასე უსამართლოდ რატო გააშუგა
გაერკვია ეს ინფორმაციას მოვაგროვე ყველაზე წაუხედებთ იმ ხაზს რატომ თუილად რატო დააბრალა ჩემ მოვდივარო შენი ძმრე დაღლი დახანცულ მომეშიო მომეშიო უთქია ჩემ ძმას არ მოეშა ამ ცემა და ცემა რაკმარა ამოიღო ლივორველი და ესე იგი იმ წუთს შესული გააცხობინა ჩემ და რატო რა დაუშავისე ეცემა ჩენი ჭირიმი ხელზე ფეხზე ესროლა მაინც რატო მოკლა რო გადაიფარა სხვას იმიტომ არისო და იმ საცანა დაღლი კაცი მოდიოდა რა იყო არისო და რო გადაიფარა ვიღაცას იმის გულისთვის კაცის მოკლა როგორ შეიძლება რატო აქვს უფლება პატრონს რო კაცი მოკლას შეუძლია იმან დაიჭიროს გამასარ ამასო ქუჩაში ძაღლივით რო მოკლას იმის უფლება არავის არ აქვს არავის თუ სამართლია და არ წავა და იმ გოგოს იმ გოგოხიას მე თუ არ დავატოვებ ნიშო არისო აი შემა მაკუთხე თვალს გავხრე შუაში თმით ბათმი შემით შეეშარძლა და თუ ესროლის ბუცელ შეაეს ნახეთ მე დი არაფერი თქვენ რა ზეშროლეს თქვენ ნახეთ ხო დია ხო მეც კი არა 10 20 მაგაცა მე რა გადასცეს ხო არაფერი შეხლა შემოხლა მამაშვილი სანპოლიციელი ამ ქუჩაზე მე არ მინახე თითქმის არ ცხოვრობენ ესენი აქ სახლი გასარემონტებელია და ამიტომ არ ცხოვრობენ გურიშ გახაზგან რუსთავი ორი ნახორე და იყო საერთოდ ადამიანელაბარაგო არ ვარ რუსთავი ორი რა ჩხუბი რა ისი ჩხუბი არავის რა ჩხუბი იყო არა ეს საერთოდ მოიგონეს და ასე როგორ მოიგონეს ასეთი ამბავი მე არ ვიცი და პოლიცია იყო აქ მოსულ არა არც პოლიცია პოლიცია იქ იყო და ცემდნენ ამ ბის წიხლებით დააგდეს იმაზე და ცემდნენ წიხლებით გამოიარა ნუზარი მანიემ სასადალმა და რა შვებიდო ხალხო რა ისა რა საკეთებდო ამოიღო იარაღი ესოლა და მოკლა კაც ერთ ისე ეკავა ოშპრიციო ხელში და მანქანაში როტენიდეს მასში ოჯახის როგორ ოშპრიცი ეჭირა პოლიციას ხო იმ პოლიციას ეკავა ოშპრიცი ა საერთოდ არ მინახია ჩემი შვილი დღეს საერთოდ არ მინახია ბებია სახში იყო არც პოლიცია საიდან პოლიცია